ეს მიულოცე დღევანდელი დღე. აო, მე მიცვალებული ვარ. იკო გაიზარდე დიდი ბიჭი, წარმატებები და გამხდალიყავი 14 წლის. კი ბატონო. კიკი ილი ვიდირა. მე ვინახავ ხო ჩემთვის? მიულოცე. იკო გილოცავ და მე გილოცია ხო ხალხობა. ჩემი ისა პატარა ზომიოსავით ამარა ამხელა გაიზარდა. ხო. გენაცვალე. ხო, იკოს მიულოცე. იკო გილოცავ დაბადების დღეს, წარმატებები შენ ოჯახთან ერთად. შემოგავრი. არასოდეს არ მომხდარა ის ეგეთი რამე ილია სიმაღლეში რომ დაგწეოდეს. იკო გილოცავ დაბადების დღეს. რა გიორ ტელეფონს გილოცავ? გაიზარდე დიდი ბიჭი. მე ვორე ჯერ გოგოსგან უარი არ მეგა. ვა! მიულოცე. გენაცვალე. ჰე. ერთად იკო. იკო გილოცა ბაბადები. ბრავო. შენ თქვი რამე. გილოცა. აა პირველი რეკლამა. აა გილოცა გაიზარდა დიდი ბიჭი და მაგარი ყავი რა. ბავშვო ჩავა. გილოცა იკო გილოცავ თქვი? იკო გილოცავ. ის წამოგივიდა.